ჩემი სახლის მართველი, ჩემი მომავლის მართველი, ასე ქვია პროექტს, რომლის პრეზენტაციაც დღეს გაიმართა. Презентациის კონკრეტულ თემას საბინაო სექტორში იძულებით გადაადგილებული პირებისთვის პროფესიული განათლების პერსპექტივები წარმოადგენდა, რაც დამსწრე საზოგადოებას უცხოელმა სტუმარმა გააცნო. ჩვენი დღევანდელი ვიზიტი კონკრეტულ მიზანს ემსახურება. გაუზიაროთ დამსწრე საზოგადოებას ჩვენი ქვეყნის გამოცდილება. სახლის მართველის პროფესია გერმანიაში საკმაოდ აპრობირებულია. შესაბამისად, ვფიქრობ, უცხოური მეთოდების დანერგვა საქართველოში წარმატებული აღმოჩნდება. Das in Georgien anwenden kann, davon sind შეხვედრა შრომის, სოციალური და ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე მამუკა ცოტნიაშვილი ესწრებოდა. მან პროექტის მნიშვნელობაზე ისაუბრა. ძალიან საინტერესო პროექტია, მე სულ ახლა ხანს შევიტყვე ამის შესახებ. ჩვენ გერმანელ პარტნიორებთან და დონორებთან ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს და ზუსტად ეს იყო სწორი მოფიქრება. მე ვერავინ ვერ დამაჭერებს, რომ ხალხი თითოეული დევნილი თავის კარმი დამოს რეალურად, ვერ წარმართავდა და ვერ ვთქვათ, ვერ ქნიდა იმ სიტუაციას, რომ მოევლო და ეპატრონა, ხო? მაგრამ იქ როცა უკვე საერთო ფართების თემატკება და იქ სადაც ჩასახლება 10, 20, 30, 40 და 50 ოჯახის ერთად ყოფნა კომპაქტურ ჩასახლებაზე მაგ საუბარი, იქ უკვე განკარგვა ძალიან რთულია რა და მე მესმის. ჩვენ უბრალოდ აი ამ პარტნიორებიდან ვიღებთ, სადაც მათ დიდი გამოცდილება აქვს ამისი მეთოდებს, რომ თუ როგორი მიმართულებით დავეხმაროთ ამ წარმომადგენლობას, რომ აი ეს სრულყოფილება დემოკრატთა ჩასახლებების იყოს ყოველთვის მზარდი, ყოველთვის სწორი და ყოველთვის მისაღები. ეგრეთ წოდებული ჰაუს მასტერები რა, რასაც ქვია, იმის ჩამოყალიბება, რომ ყოველთვის იყოს მობილური, თუ რამე პატარა გაფუჭდება, რომ იქვე ამ ხანაგობებთან ერთად მოხდეს ამის სრულყოფა და აღმოფხვრა. აი ამ თემებს ითვალისწინებს ეს. პროექტი მიზნად ისახავს იძულებით გადაადგილებული ახალგაზრდების გადამზადებას, ბინად მესაკუთრეთა ამხანაგობების საკითხებზე და გერმანული გამოცდილების საფუძველზე მომზადებას. პროექტის ფარგლებში ჩვენ გეგმავთ ახალი შესაძლებლობების შექმნას დევნილი ახალგაზრდებისთვის, რომლებიც ახლად რეაბილიტირებული ჩასახლების ცენტრებში ცხოვრობენ. პროექტი მიზნად ისახავს ჰაუსმაისტერის, ეგრეთ წოდებული პროფესიული მიმართულების პოპულარიზაციას საქართველოში, კონკრეტული ახალგაზრდული ჯგუფის გადამზადებას. გადამზადების პარალელურად იგეგმება სასწავლო ვიზიტი ქალაქ ბოქუმში, სადაც პრაქტიკულად გაეცნობიან მონაწილე ახალგაზრდები გერმანიის რესპუბლიკაში არსებულ გამოცდილებას და აღნიშნული პროფესიის მუშაობის პრაქტიკულ მაგალითებს. ასევე ისინი გაიცნობიან დემილთა სოციალური ინტეგრაციის საკითხებს და რა თქმა უნდა დაბრუნების შემდეგ ჩვენი მოლოდინია, რომ ისინი შეძლებენ უკვე ამ მიმართულებით დასაქმებას. პროექტის 8 საუკეთესო მონაწილე სასწავლო ვიზიტით გერმანიაში გაემგზავრება, სადაც ისინი ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობების მუშაობის სპეციფიკას და ადგილობრივ კანონმდებლობას გაეცნობიან. ჰაუსმაისტერი არის ერთ-ერთი ძალიან კარგი პროექტი, რომელიც ახალგაზრდებს აძლევს შესაძლებლობას, რომ დასაქმდეს ამავდროულად წავიდეს გერმანიაში, დაიმაღლოს კვალიფიკაცია და მე დღეს ვარ ძალიან მოტივირებული, რომ სიღრმისეულად ჩაუღრმავდი ამ პროექტს, თითოეული დეტალი ძალიან კარგად გავანალიზო. პროექტი მომავალშიც გაგრძელდება.